მოვიმართოთ მეგობრებო, ყველას მოგკითხვა ბედნიერება. დღეს მოვინახულოთ ყველა ქართველთვის საამაყო ადგილი, დიდგორის ველი და დიდგორის გავიხსენოთ დიდგორის მოვლენები. დავით აღმაშენებელი და ის ოქროს ხანა. ამის აღმაშენებიდან რომ დაიწყო საქართველოში. აი დაიწყო დიდგორის ველი. და მივალთ იმ ადგილას, სადაც გადაწყდა საქართველოს ბედი. ერთად მოდი დათუნა. ო დათუნა. ჩვენი ოჯახის მომავალი თაობა. დათო, სად მიდივარ, იცი? რა ქვია შენ, ვისი სახელი ქვია, იცი? ნათია. დავით აღმაშენებელი ის? და ვინ იყო დავით აღმაშენებელი? გავიწყდა? მეფე, როგორი მეფე? კარგი და ყველაზე მაგარი მეფე და ყველაზე მაგარი ქართველი, რაც საქართველოს ისტორიას ახსოვს. და ნახოთ ეს ადგილი, ხო დათუნა? ხო. გიხარია? კი. ნახოთ. ჩვენთან ერთად იქნება მამუკა, ჩვენი ძმა და მეგობარი. მამუკა, აი წარმოდგინე, აი ამ დიდგორის ველზე მეცნიერები დღემდე ამბობენ, რომ დავობენ 300,000 კაცი დაეტია, თუ ზოგი ამბობს 150,000 კაცი, ზოგი ამბობს 300,000, მაგრამ რაც არის ამ ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს სიამაყე, ხა 300,000 კაცი კოალიციური ძალი რომ მოადგებოთ ამ ადგილს, ამის რატომაც არა. დათუნა, შენ ტელეფონი გიჩემნია, დაიკავო ხელში თუ ხმალი? ხმალი. აშენ დათუნა ხმალი, დაიკავე. ცოტა ხანი ივარჯიშე და მე აქამდე ცოტა ისტორიას მოვყვეთ. ყოველ თუ როგორ დაიკავო, ხო, რამ ხელა. მე ხლა მივარდი იმ ისტორიულ ადგილამდე, დიდგორის ველამდე. მოდი ცოტა გავიხსენოთ დავით აღმაშენებელის ბიოგრაფია. დავით აღმაშენებელი 16 წლის იყო, როდესაც საქართველოს ტახტზე ავიდა. მან ორი ვერსია. პირველი ვერსია, რომ გიორგი მეორე მამამისი ძალიან სუსტი მეფე იყო და დიდგვაროვნებმა აიძულეს, რომ დაეტოვებინა ტახტი და დაეთმო მისი შვილისთვის. და მეორე ვერსია, თვითონ გიორგი მეორემ გადაწყვიტა, რომ თავის შვილი გამხდარიყო მეფე, იმიტომ რომ თვითონ უკვე დავითი ძალიან დიდ თვისებებს ამჟღავნებდა. ჭკვიანი ბიჭი იყო, ჯერ მარტო 16 კაი განათლება ჰქონდა მიღებული. სპარსულ, არაბულ ენაზე საუბრობდა ძალიან თავისუფლად. კარგად იცოდა მათემატიკა, ფილოსოფია, ძალიან დაინტერესებული იყო ასტრონომიით. და ეს სიტყვით ყველა მონაცემები ჰქონდა იმისთვის, რომ გამხდარიყო მეფე. ეხა ზოგჯერ წარმოვიდგენ ხომ, ეხა 16 წლის ბიჭი როგორ უნდა გახდეს მეფე და მითუმეტეს ჩაიბო ისეთი დათქმნებული და შეურაცხყოფილი ქვეყანა, რაც იმ პერიოდში იყო. და იმ პერიოდში იყო თურქიანობა, თურქ-სელჩუკების იმპერია ძალიან ძლიერი იყო და საქართველოს ხალხს უხდიდა და ფაქტიურად განადგურებული იყო ქვეყანა. და დავით მეოთხემ და უბრალოდ ხალხმა უბრალოდ დაარქვა დავით აღმაშენებლის სიყვარულის გამო, აი ამ ხელა წარმატებას მიაღწია და აი ესე მივყვეთ როგორ მიყვა ამ რეფორმებს და როგორ მიაღწია ამ წევალს. ახლა იქით ნახე ხარცი როგორ დაფრინავს ხედა. ლამაზია. დიდგორის. ეს საინტერესო მომენტია, გიორგი მეორე რო გადადგა მეფობიდან 20 წელი კიდო იცხოვრა, მაგრამ პოლიტიკაში და საერთოდ არ ერეოდა საქმეში. აი ესეც ესეთი საინტერესო მომენტია. წავიდეთ ახლა იქით. აი ზუ მიკვის ხომ, ახლა მანქანით დავდივარ და აი ცხენები და გურმებით როგორ გადიოდნენ ამ ხელა მანძილებს, ამ ხელა ენთუზიაზმი, ამ ხელა мотиваცია უნდა ქონოდა. აი ეს დაბკოლებები ახლა ჩვენთვის არის ადვილია. ცხვად მიხვალ მოხვალ მაინც მე-12 საუკუნე მე-11-ში. მაგრები იყვნენ ჩვენი წინაპრები. პირველი რაც დავითმა დაიწყო, პირველ რიგში გვერდზე დაიყენა მისი მასწავლებელი გიორგი ციგნო უხიცესი
მისი მოძღვალი არსენი და რას თავია გიორგი ჭონდიდელი. ესე იგი ისტორიულად ცნობილია, რომ მათ გარეშე, მათი რჩევის გარეშე ნაბიჯსაც არადგამდა. პირველი რაც დაიწყო, ეს დაიწყო სამხედრო რეფორმები, უპირველეს ყოვლისა შექმნა მუდმივი ჯარი, 5000 კაციანი ეძახდნენ მეფის სპას, ამათ ხელფას უხდიდა. და შექმნა მუდმივი ჯარი, მაგრამ თვითონ ჯარი უკვე ასეთი სტრუქტურით იყო. პირველი ეს იყო ეს 5000 კაცი, რომელიც ხელფას იღებდა მუდმივს. მეორე იყო უკვე დიდგვარმე და თავადებს უნდა გამოეგზავნათ ეს ჯარისკაცები და მესამე ვარიანტი იყო ქირაობდა ამ ჯარისკაცებს. და სულ მიდიოდა წნა და აი ყოველ იმაზე ვარჯიშობდნენ 5-6 წელი გაქანებული ავარჯიშებდნენ და რაღაცისთვის ემზადებოდა დავით აღმაშენებელი, ეს მეორე გამოჩნდება რისთვის. ამ რეფორმებში ძალიან ბევრი თავადი ეწინააღმდეგებოდა, თუ მაგალითად ჯარში მოითხოვდა თქვათ რომელიმე თითქოს ან თავადისგან ან ფეოდალისგან თქვათ 200 კაცს, ისინი უგზავნიდნენ 50 კაცს, 40 კაცს და ამის საფუძველზე უკვე ძალიან დიდი პრობლემები და დაბრკოლებები შეექმნა დავით ამ ფეოდალებთან მიმართებაში და ამის სანაცვლოდ უკვე მომოვარშის და დაიწყო ყივჩაღებზე ფიქრი. ეს იქიდან უკვე არის ცნობილი, რომ თავისი ჯარის გასამაგრებად მას ჭირდებოდა სხვა ტომის ხალხი, რომელიც ამას დაექვემდებარებოდა, მაგრამ ამას მერე მომოვარშიც გააკეთებს. ძალიან ბევრს ვარჯიშობდა დავითის ჯარი და ასეთი ბევრი მაგალითებია და ამ პატარა რაზმებით აწიოკებდნენ თურქეთის ბანაკებს. პატარა და ამაშობაში ვარჯიშობდნენ და ერთ-ერთი ასეთი საინტერესო ვარჯიშის მეთოდი ჰქონდა და ისტორიული ცნობებია. რუსთავში თურქული ჯარი იდგა და მოპარეს ეს საქონელი, გამოიყვანეს და ეს თურქები ხო გამოვიდნენ ციხესიმაგრიდან, რომ დაებრუნებინათ ეს საქონელი და ამასობაში ერთობოდნენ ხოლმე ეს ჯარისკაცები. ესე იგი ეს იყო ერთ-ერთი ვარჯიშის მეთოდი. ერთ-ერთი ძალიან ძირითადი რეფორმა იყო საეკლესიო რეფორმა იმ პერიოდში. თავის დამსახურების გამო ვერ ეწინაურდებოდა თავადები და აზნაურები. ასეთ სამარცხვილო მაგალითიც იყო, რომ პოზიციებს და ადგილებს ფულით ყიდულობდნენ. მოიწვია დავითმა 1103 წელი ჩატარდა რუის ურბნისის კრება. მგონი 2 თუ 3 თვე გრძელდებოდა და ძალიან ისეთი მკაცრი ზომები მიიღეს. ფაქტურად ბევრი მღვდელი გაყარეს, ანაფორა და ის გახადეს და მიიღეს ეთეთი კანონიც, რომ მღვდელი არ უნდა ყოფილიყო 30 წელზე ასაკის ახალგაზრდა და ეპისკოპოსი 35 წელზე უფრო ნაკლები ასაკისა და ფაქტურად მერე ეს მთელი ეკლესია დაუქვემდებარა. კი, კათოლიკოსი კი ჰქონდა თავით მიმართულება, მაგრამ თვითონ მეფის კარზე შეიქმნა ვეზირი და სამსახური და ერთ-ერთი სამსახური იყო ექვემდებარებოდა პირველ ვეზირს, დღევანდელი აიტყვეთ პრემიერ მინისტრს. და პირველი ვეზირი დავითის სტავროპაში, ასე რომ ვთქვათ, იყო გიორგი ჭყონდიდელი, რომელიც გადმოიყვანა დასავლეთიდან მარტვილიდან და ფაქტურად გიორგი ჭყონდიდელი და დავით აღმაშენებელი მართავდნენ საქართველოს და 1120 წელს გარდაეცვალა გიორგი ჭყონდიდელი და ძალიან იგლოვა დავითმა ასეთ გადმოცემას. კონსტანტინე გომსახს გამსახურდიასაც უწერია, რომ 40 დღე იგლოვა, საერთოდ არ გამოსულა კელიდან და გლოვა შეწყდა მაშინ, როდესაც უკვე თვითონ დავითს შეეძინა მაშინ ვაზი ვახტანგი. ერთ
ერთ-ერთი ძირითადი რეფორმა დავითმა გაატარა სასამართლოში. ადრე როგორ იყო, ყველა სასამართლო დავებს მეფე წყვიტავდა, მისი ბოლო სიტყვა იყო გადამწყვეტი. ვინაიდან ახლა მეფე ყველა დავას ვერ განეკითხავდა და ამიტომ შეიქმნა პირვანდელი სამსჯავრო სამსახური, ანუ სასამართლო. ამიტომ მეფემ მოიხსნა ეს ვადებულება. აგრეთვე დავითმა ჩვენ ძველ მეფეებს კურაპალატი, ეს ბიზანტიური ნიშნები ჰქონდათ, ხო, დავით მეოთხე კურაპალატი, ეს იყო ეს ტიტულებიც მოიხსნა. ამით დავითმა განაცხადა, რომ ის დამოუკიდებელი ქვეყნის წარმომადგენელია და არავითარი ბიზანტია და მათი ინტერესები აქ არ უნდა გატარებულიყო. და კიდევ ერთი დიდი რეფორმა შექმნა დავითმა მთავართან სამსახური. ეს როგორც შევატაროთ დღევანდელი, ანუ საბჭოების კაკები, ანუ უშიშროების სამსახური, რომლებიც მთლიანად მთელ ქვეყანაში აკონტროლებენ სიტუაციას. ფაქტურად ლიტერატურაში ცნობილია, რომ ყველა ინფორმაციას გებულობდა, მაგრამ თვითონ მთავრები არ ჩანდნენ. აი ესე იმდენად ჰქონდა დაქვემდებარებული ეს დავით ეს სახელმწიფოებრივი სამსახური. აი ეს 5, 6, 7 წლის შემდეგ ჯარი, სასამართლო, მთავრები თავისთავად უკვე ქვეყანა მოძლიერდა და უკვე სადღაც 5, 6 თუ 7, ბოდიში 7, 1089 წელს დავითმა უკვე შეწყვიტა ხარკის გადახდა თეთრ თურქსელჩუკებს გადაუწყეს ხარკის გადაწყვა გადახდა შეწყვიტა. სადღაც 7-8 წლის მეფობის შემდეგ დავით მეფემ უკვე აკვირდებოდა პოლიტიკურ მდგომარეობას სოფლიოში და დიდი თურქ-სელჩუკთა სამყაროში სულთანი გარდაიცვალა. იქ ამ სასულთნოში წავიდა არეულობა და ამასობაში პარალელურად რომის პაპის ბრძანებით ჯვაროსნები წამოვიდნენ წმინდა მიწის გასანთავისუფლებლად და ფაქტიურად სიტუაცია შეიცვალა იმდროინდელ სამყაროში და დავითმა გადაწყვიტა, რომ უნდა დაეწყო მოქმედება და დაიწყო კიდევაც. დავითმა ასე თუ ისე უკვე შექმნა სახელმწიფო სტრუქტურა წესრიგში მოიყვანა და გადაწყვიტა, რომ დაებრუნებინა უკვე დაკარგული საქართველოს ტერიტორიები, მაგრამ სამწუხაროდ ფეოდალურ სამყაროში მოგეხსენებათ ისტორიულად სამწუხაროდ დავითსაც უშლიდნენ ხელს და ისტორიულად ალბათ გახსოვთ, ასეთი პიროვნება იყო ბაღვათი და აბუთელიძე, ეკარის ერისთავი იყო და მათ კიდო ყავდა ბევრი დიდგვაროვნები, რომელიც წინააღმდეგობას უწევდნენ დავით აღმაშენებელს, მაგრამ 1-3-4 წელი მაინც დასჭირდა, რომ ასე ვთქვათ, გაუქმებილა ეს საერისთავოები და ფაქტიურად უკვე მე-12 საუკუნის დასაწყისში უკვე დავითის ხელში საქართველოს ერთპიროვნული მმართველი გახდა. მინდა დავამატო, სანამ ვიტყოდი დავითის მის საგმირო საქმეებზე, მის პირად ცხოვრებაზეც მინდა ერთ-ორი სიტყვა თქვა. დავითს ჰყავდა ორი მეუღლე. პირველი მეუღლე იყო სომეხი თავადის ქალბატონი, ვისგანაც ჰყავდა შვილი დემეტრე. დემეტრე ის ცნობილი მეფე, ჩემო ვენახო, ვისაც აქ დაწერილი და მეორე ჰყავდა უკვე ყივჩართა თავადის ასული, ვისგანაც ჰყავდა 4 შვილი: ვახტანგი, ცუტაი, კატაი და თამარი. პირველი ტერიტორია, რომელიც შემოიერთა დავითმა, ასეთი ცნობილია, კახეთში მეფობდა მეფე კვირიკე, რომელიც ექვემდებარებოდა თურქ-სელჩუკთა, უბრალოდ გავლენის ქვეშ იყო. რაც ინადგო გაუწია კვირიკე, მაგრამ დავითმა მოახერხა და კახეთის სამეფო გააუქმა და შემოიერთა. ამას თავიდან თურქებმა ყურადღება არ მიაქციეს, მაგრამ 2-3 წლის შემდეგ შეკრიფეს
ჯარი და გამოუშვეს საქართველოსკენ, რომ ეს ასეთი გამოხატვა დავითის რო დაშილიო. და დიდი ბრძოლა ჩატარდა ერწუხის მიდამოებში. ქართველებმა მოიგეს და მაშინ დავითმა გამოამჟღავნა თავისი ბრძოლის სული ტაქტიკა, სამხედრო ხელოვნება და რაღაც თვითონ პირველ რიგში იდგა, წინ იდგა და ბრძოლის დროს სამი ცხენი გამოიცვალა. და უკვე რო დამთავრდა ომი და რო გაიხადა ეს აბჯარი სუსის გასისხლიანებული და ძალიან ისეთ ტრაგიკულ მდგომარეობაში გამოიყურებოდა მისი ორგანიზმი და ამ ომის შემდეგ, აი ესეთი თავგანწირისა და ასეთი თავდადების შემდეგ ხალხში ძალიან დიდი პატივისცემა და სიყვარული დაისადგურა. ფაქტურად ამ ბრძოლის შემდეგ დავითმა უკვე მოქმედებით და აქტიური მოქმედებით დაიწყო საქართველოს ტერიტორიების განთავისუფლება. ამას მოყვა მერე სამშვილდე, მოყვა სამხრეთ ნაწილები ტაუპლაჯეთისკენ ჯავახეთის მიმართულებით და ფაქტურად ისე მოხდა, რომ 15-16 წელი, ახლა მე ვერ მოყვები სად რა იყო, როგორ აიღო, თბილისის გარდა, თბილისის გარშემო მთელი აღებული ჰქონდა ტერიტორიები. დავითმა კიდევ შემოიღო ასეთი ახალი მეთოდი, რომ ფაქტურად შუა საუკუნეებში ომი მიმდინარეობდა ხოლმე ზაფხულობით, გაზაფხული და ზამთარში ისვენებდნენ ხოლმე. თურქები არ მოელოდნენ ასეთ სითავხედეს, ასეთ თამამოს და დავითის ჯარი ზამთარშიც მოდიოდა ხოლმე და ებძოდა ციხეებს და ანგრევდა და ეს სიტყვით გაუჩერებლი მომენტი. ზაფხული იყო, ზამთარი იყო, გაზაფხული მაგითვის მნიშვნელობა არ იყო. და დადგა ის ჟამი, რომ დავითმა რა თქმა უნდა სახელი გაითქვა, ფაქტურად უკვე გააფართოვა თავის ტერიტორიები და დარჩა ერთადერთი ოცნება, რომ გაენთავისუფლებინა თბილისი. თბილისი დავითამდე 400 წელი იყო არაბებისა და თურქ-სელჩუკების ალყაში. 400 წელი თბილისი არ ყავდა ქართველი მართველი. აბა დათუნა რახენი, ივარჯი შე? აბა მაჩვენე, როგორ უნდა დაიკავო ხმალი სწორად? აბა თქვილად ადექი? აბა მე როგორ უნდა მოიქნიო? ძიმია? მაგრა კაცურად. კიდე, მიდი. თუ მოვიდა თურქ-სელჩუკი, რა უნდა უყო? მიდი, დასხე. ოჩა. ფაქტურად დავით აღმაშენებელი უკვე გახდა ერთპიროვნული მართველი ამიერკავკასიაში და ამ ტერიტორიაში. თბილისს ვეღარ აკონტროლებდა. ეს არ გამორჩენიათ უკვე დავითის თავგასულობა უდონდე უნდა გაგრძელებულიყო და ერაყის და თესუქსა სულთანმა გადაწყვიტა, რომ საბოლოო ჯამში წერტილი დაესვა ამ დავითის თავგასულობას და კოალიცია შექმნეს მუსულმანობა სამყარომ და 1121 წელს გამოემართა საქართველოსკენ 300,000-იანი ჯარი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბაღდადის მმართველი ილხაზი. აიღა ჩვენ ვიყოფებით იმ ადგილას, საიდანაც ჩანს, სად მიდიოდა ეს ბრძოლები. აი ფაქტურად უყურეთ, აიქით თბილისი ჩანს შორს, აქით უკვე მცხეთა და ნიჩბისის ხეობა და მტერი შემოვიდა აი მხრიდან, მაგლისის მხრიდან წამოვიდა. ქართველები გამაგრებული იყვნენ ნიჩბისის ხეობაში, აი ეს უკვე ნიჩბისის ხეობა, ვინაიდან და იქით არის დიღმის ხეობა. ფაქტურად ეს რო აიღო ეს ტერიტორია უკვე ან ნიჩბისიდან უნდა ჩასულიყო მცხეთის მხარეს, ან უკვე ამ დიღმის ხეობიდან უნდა ჩასულიყვნენ თბილისში. არის ახლა მეცნიერები იძახიან, რომ ზოგიერთ ახლა აქ როგორ დაეტეოდა 300,000 კაცი, ზოგი ამბობს მაშინაც დასაწყისში თქვი, რომ ისეთი ადგილია, რომ ახლა 300,000 კაცი აქ როგორ ჩაეტეოდა, მაგრამ ფაქტია, რომ ბრძოლა აქ ჩატარდა. ახლა როგორ წარიმართა ბრძოლა,
ქართველების ჯარში, ქართველების მოკეცნიერები იყო 55000 ადამიანი, 20000 ქართველი, 15000 ყირჩაღი, 500 რუსი და 200 ჯვაროსანი. ერთადერთი რაც შეეძლოთ ქართველებს, ესე იგი აი ქუნდა შეჯახებოდნენ ფაქტურად და ძალა თუ წამოვიდოდა და აი ნიჩბისის ხეობიდან უნდა წამოსულიყო. იქიდან თბილისიდან იმედი არ იყო, იმიტომ რომ მაშინ მოგეხსენებათ, ეხა მუსლიმური ქალაქი იყო თბილისი და თბილისს განაგებდნენ უხუცესები, ბერებსაც ეძახდნენ. ესი ბერები არ არის, ეს არის უხუცესები, რომლებიც მართველი გარდაცვლილი იყო უკვე თბილისში და ასეთი 12 ბერი, ანუ 12 უხუცესი მართავდა თბილისს. და ფაქტიურად ამ თბილისელების საჩივარიც იყო ერთ-ერთი საჩივარი, რომ ილღაზმა წამოიყვანა აქ ჯარი. ამიტომ თბილისის იმედი გამორიცხული იყო. ერთადერთი ძალა ისევ ჩვენი თავისი ძალით უნდა მოვიყო თავის. ერთი მინდა გამომჩა ქივჩაღების შესახებ. ვინ იყვნენ ქივჩაღები? ქივჩაღები დავითმა გადმოასახლა 20000 ქივჩაღი ისტორიულ ცნობებში. მონომახი რუსეთს მართველი და იმასთან შეთანხმებით 20000 ქივჩაღი ჩამოასახლა იმ პირობით, მის საწები, მის დაბეთები, მაგრამ იმ პირობით, როცა ომი მოდიოდა, ისა ომი იწყებოდა, ერთ-ერთი ოჯახის წევრი უნდა წამოსულიყო საომრად. ახლა ბევრი დავებია, დავით ეს უნდა გაეკეთებინა, არ უნდა გაეკეთებინა. ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ჯარის ნაკლებობა ხანდა, თავადები მაინც კი იყო ასეთი ძლიერი მეფე, მაგრამ მაინც უბედავდნენ და თავადები ჯარის კაცებს და მეომრებს არ აძლევდნენ. ამიტომ ახლა ისტორიკოსები ამაზე დავობენ, ესე უნდა გაეკეთებინა დავით თუ არა, მაგრამ ფაქტურად ეს ქივჩაღები იყო მისი ძირითადი, ასე ვთქვათ, მუდმივი ძალა და მუდმივი ძალა ჯარში. დადგა ის სანუ ის გადამწყვეტი დღე 14 აგვისტო. ეს ილღაზის ჯარი მეცნიერები ამბობენ, აი ეს იყო შემოფერილი ამ ადგილას დაბანაკებული იყვნენ და გათენდა 12 აგვისტოს დილა. ესე იგი ჯარი იქიდან დემეტრეს დავითიშვილი იქიდან მხარეს იყო და აქი თვითონ იყო იქიდან დავითი. გათენდა დილა დილა ასე სადაც დილის 4 საათი და დავითი გამოვიდა ჯარის სიტყვებია. დავითი სიტყვები ხა შეიძლება მე კარგად ვერ გათქმო, ის ვერავთქვა, მაგრამ გამოვიდა ჯარის წინასე და თქვა: ჰეი ქრისტიანო, ჩვენ უნდა შემართებით ვიბრძოლო დღეს. თუ ვიბრძოლებ შემართებით, არა მარტო ეშმაკნის მიმდევრებს, არამედ თვით ეშმაკსაც კი დავძლებთ და აღმართოთ ხელი და აღთმა დავთქვათ ჩვენ უფალთან, რომ არ შეგვეშინდება, არ დავიხევით უკან და ქრისტესთვის და მის სარწმუნოებისთვის ყველაფერს შევწირათ. ჯარიმა ეზიარა ჯარი და დაიწყო და დაიწყო. ერთი ვერსია და ალბათ მეც ვეთანხმები და ალბათ ბევრი დამეთანხმება. ეხლა 300000 კაცთან, ეხლა 45000-მა კაცმა რა უნდა გააკეთოს, ან როგორ უნდა მოუგოს, ხო? მაგრამ დავით ეს ყველაფერი გათვლილი ჰქონდა. ასეთი ვერსია არის, რომ მანგლისიდან რო წამოვიდა ჯარი, ქართველები დახტნენ მათ და ასე ბძოლით რო იტყვიან თვითონ მუსულმანული ის არაბი ისტორიკოსები ძიძახიან, რომ ქართველებმა შეგვიტყვიესო. ესე იგი რა მოხდა? აი მხევიდან რომ მოდიოდა ჯარი, ეს ბძოლით ხომ მოდიოდნენ და იმ სერჩუკებს უხაროდა რა კარგიაო, ვიმარჯვეთო და ფაქტურად 3 დღე თუ 2 დღე აი ესე მანგლისიდან მოდიოდნენ ბძოლით და გამე რო დაღამდა დაბანაკდა აქ ჯარი და არც მოელოდნენ რომ იტყვიან, რაღაცნაირად მოეშნენ თუ რა დამოდგნენ 300000 კაცი კავშენ მართველობაში და ქართველებს რომ იტყვიან სადაგზა კეთო. ამაში იყო მთელი გათვლა დავითისა. გარეჟრაზე მომადგა ჯ
ჯვრით რაღაცა 200 კაცი, 200 მხედარი გადმოვიდა აი ამ თიდან აქეთ და ეხა წარმოედგინოთ რა ხდებოდა იმ დროს. 200 მხედარი დროშე აღმართული, ხელე აღმართული ასე გადმოვიდნენ და პიტაპი შევიდნენ შუა ბანახში. არ მოელოდნენ, იმიტომ რომ როგორც კი შემოვიდა ეს ხედრები ამ ბანახში, ისშიშლეს ხმლები დაიწყო და რა დაიწყო ეს 200 მხედარი. ბევრი ზოგი ამბობს, რომ ეს იყვნენ ყივჩაღები. ზოგი ამბობს, რომ ეს იყვნენ ჯვაროსნები. მაგრამ მე მაგათად მინდა რომ და მინდა კი არა მასეც არის დარწმუნებული ვარ, იყვნენ ჯვაროსნების ფორმებში გადაცმული ქართველები. ეხა წარმოიდგინეთ იმ ადამიანების სულში, ვინც ჯარისკაცმა, ვინც იცოდა რომ უნდა შესულიყო იმ ბანახში, ის ხო უკვე განწირული იყო. ეს რამდენად უნდა ყვარებოდა შენი სამშობლო, შენი რწმენა, რომ აი ესე გაგეწირა შენი თავიც და რაღაც ეჭვი მეპარება, რომ სელჩუკები და ვთქვათ ევროპელები, ევროპელებს შეეწირათ თავი. და რატო იყვნენ ჯვაროსნულ ფორმებში? იმიტომ რომ მაინც ჯვაროსნები მაინც სახელი იყო, რომ ჩვენთან ერთად დასავლეთი არის, ნუ პოლიტიკური სვლა იყო. ფაქტია, ასია თუ ისია, საქართველოს საქმე გააკეთეს და რა ვიცი, ნუ აი როგორ უნდა თქვა ხა, აი როგორ აი წირავ შენ თავს და ну состаულია ხა აი როგორ შეგზნებო უნდა იყოს ხო და თავისთავად ეხლა აირია ეს ბანაკი, აირია ბანაკი, წავიდა დაგადუგი და როგორც კი ეს ბანაკი აირია უკვე ისტორიკოსები იძახიან უკვე აი ამ ხრიდან თვითონ დემეტრე თავისი ჯარით შემოუერთა და დაიწყეს ბრძოლა. ბრძოლა მიმდინარეობდა 3 საათი. არ გინდა ასე იქნიო ხელი. რამხელა მომზადება გინდა და აქტიურად 3 საათის შემდეგ ბრძოლა გადაწყდა და ვიღაცა გადაწყვიტა რომ ჯარი წასულიყო. და არის ასეთი თქმულება, როდესაც დემეტრე შემოვიდა, დემეტრე უფლისელი ამ ბრძოლაში გადაეყარა ილღას და ერთმანეთ თვალებში შეხედეს და ეს ნაუფლარი იყო, ნაწვალები ეს უფლიანი და იღაცმაც რო შეხედა, ზოგმა ზოგი ამბობს რომ ჩასხო დემეტრემ, ზოგი არ ამბობს, მაგრამ ფაქტია რომ ილღაზი რო წავიდა უკვე რო განდევნეს ეს 7 დღის შემდეგ ეს ბაღდადის მართველი გარდაიცვალა და ქართველებმა მოვიგეთ.
ქართულმა ჯარმა 7 დღე ზდია ამ მუსლიმან კოალიციას და ფაქტიურად 7 ერთი ქვეშენ ერე გაბარეს საქართველო და ქართველებმა გაიმარჯვეს, ქართველებმა გადაიჩინეს თავი. ამ გამარჯვების შემდეგ ქართველები მიადგნენ თბილისს და თბილისიც განთავისუფლდა 400 წლიანი ბატონობის შემდეგ თბილისს არ ახსოვდა ქართველი მართველი. საინტერესოდ მოიქცა დავითი თბილისის აღების შემდეგ ის არ მიადგა მუსლიმურ მოსახლეობას პირიქით ხელიც კი შეუწყო ზოგჯერ არის ხოლმე რომ საყვედურს ამბობენ იმიტომ ქართველი თუ იხდიდა გადასახაზს სამჯერ ნაკლებს იხდიდა მუსულმანი ამაზე ბევრი უკმაყოფილება გამოიხატა რატო რა დამსახურებისთვის მაგრამ აქ სხვა რაღაცა იყო ჩადებული ვინაიდან თბილისი ასე თუ სავაჭრო გზაზე იყო და ინვესტიციები ასე თანამედროვე ენით რო ვთქვათ უნდა ჩადებულიყო ქვეყანაში და ამიტომ სავაჭრო ქარავნები აი მუსულმანური ქვეყნიდან წამოსული ქარავნები პირიქით არ წყვეტავდნენ აქტუალურ მოძრაობას და ჩვეულებრივად აღმიღება და ჩვეულებრივი კომერციული საქმიანობა ზედდებოდა აი მასში და ამაშიც ხელი შეუწყო ეს არა მარტო ზოგი ამბობენ ხო აი ტოლერანტი კი ტოლერანტო რა თქმა უნდა ხა რა თქმა უნდა დაიჩაგროს ის ადამიანი მაგრამ ძირითადად მიზეზი ეს იყო ამის შემდეგ თავისთავად უკვე ქვეყანა გაძლიერდა დავითმა კიდო ანისი დაიბრუნა სომხეთის განთავისუფლება და წარმოიდგინეთ დავითი 36 წელი იყო განაგებდა ქვეყანას და ისე თქვა მე და იცი აი ხო ასეთი ძლიერი მეფე იყო მაგრამ აი ფეოდალებმა ისე შეაწუხეს რომ მაინც შეშინდა და თავისი შვილი დემეტრე მისი ცოცხლეშივე გაამეფა და თანამესა ერთად მართავდნენ ქვეყანას და მერე განუდგა. გარდაიცვალა დავითი 1125 წელს, ზუსტად არავინ არ იცის, მაგრამ სიკვდილის წინ დაწერა ეს სინანული გალუბისანი, ერთ-ერთი პოეტური დიდ მაღალი დონის ნაწარმოებია და განუტევა სული. აქედან დაიწყო საქართველოს ოქროს ხანა. რითაც ჩვენ ვამაყობთ და ფაქტიურად თუ პორტუგალიელები მე-16 საუკუნეში იყვნენ ევროპაში მართველები, ინგლისელები მე-19-ში, ფრანგები და დავით მეფე იმ ხელას სახელი ჰქონდა, რომ ჰეგემონია ჰქონდა დამყარებული აი ამ შუა აზიაში და ამ ტერიტორიაზე. აი ესეთი ცნობილი მეფე ჰქონდა და მადლობა მას, რომ ყოველ შემთხვევაში სასწავლო სამხედრო მეთოდითაც, ომის ტაქტიკითაც სასწავლი მოახდინა და ნამდვილად გვაქვს ჩვენ საამაყო და უნდა ვიამაყოთ კიდევაც და უბრალოდ დავითის გზით უნდა ვიაროთ ამ კანალში. მაჩვენ ისწავლე, როგორ უნდა მოიგერიო წერი. 1 2 3 4. ეხლა მომისმინე დათო. რა უნდა ხნა რომ მაგარი ქართველი გამოხვიდე? ჩიშო დავისწავლო. უფრო ბევრი ისწავლე და რატო უნდა ისწავლო? რომ გამოადგე? რომ გამოადგე საქართველოს. საქართველოს. და რა თქმა უნდა პატივიცეთ ჩვენ აქ მირეს ვინც დაიღუპა და აჭე ახლა შენც ისა და დატო ეს ხმალი აქა. მიდი, მაგრა დააჭე, მაგრა დააჭე. პიჯვარი გადაიწერე. ღმერთს შენდობა თხოვე, რომ საქართველო გამთლიანდეს და რო იყოს ძლიერი. ძლიერი. ოჩახ. ოჩახ დათო, დათუნამ პირობა მოგცა და იმედია ჩვენი მომავალი თაობა შეასრულოს პირობას და საქართველოს გაწმინდება და გამთლიანდება. კარგად მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.